ჩემი ასაკიდან გამომდინარე, აფხაზეთში არასდროს ყოფილვარ, მაგრამ ბავშვობიდან მესმოდა ჩემი ახლობლების ოჯახის წევრების მოგონებები იმ დროზე, როცა წელიწადში რამდენიმე კვირას მაინც ატარებდნენ სოხუმში და გაგრაში. ჩვენ სრული სხვა მოცემულობაში დავიბადეთ და გვიწევს ცხოვრება, როცა არათუ იქ ჩასვლა არ შეგვიძლია, არამედ ცდომაც კი არ გვაქვს ინფორმაციაზე, როგორ ცხოვრობს ახლა იქ ხალხი, რას ფიქრობენ და დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ ხედავენ ამ პრობლემის მოგვარების გზებს, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია არსებობს. ჩვენი მშობლების თაობისგან განსხვავებით, ჩვენ ბევრად დიდი ბერკეტი გვაქვს იმისა, რომ ეს ურთიერთობები დავალაგოთ იქ მყოფ ადამიანებთან. მათ არ ქონდათ თავის რაზე ამის საშუალება, რადგან ვითარება არ იძლეოდა ამ ყველაფრის საშუალებას. ჩვენ ბევრად თავისუფალ გარემოში ვცხოვრობთ და ჩემი აზრით კონფლიქტის შემდეგ საჭიროა გავიდეს რამდენიმე წელი მაინც, რომ ადამიანებმა რაღაც ღირებულებები გადააფასონ. ჩემი აზრით უკვე ამისთვის იდეალური დროა. ჩვენ თაობას ბევრი რამის შესვლა შეუძლია და პოლიტიკის მიღმა არსებობს ადამიანური ურთიერთობები და სწორი კომუნიკაცია, რასაც ბევრი პრობლემის მოგვარება შეუძლია. მით უმეტეს ისეთი ტიპის პრობლემის, რომელთანაც ჩვენ გვაქვს დიდი ხანია საქმე. ჩემი მესიჯიც იქ მყოფი პირველ რიგში ჩვენი ტალენტოლი ადამიანებისთვის იქნება ის, რომ ნუ მოექცევიან ინფორმაციულ ვაკუუმში, ეცადნონ დაინახონ სად არის სწორი და სად არის არასწორი, იქონიონ რაც შეიძლება მეტი კონტაქტი აქ მყოფ ადამიანებთან, თუნდაც სოციალურ ქსელის საშუალებით, რადგან ამ ეტაპზე ბევრი სხვა ალტერნატივა არ გაგვაჩნია და მგონია, რომ საბოლოო ჯამში ერთმანეთთან სწორი და ხშირი კომუნიკაცია მოგცემს შედეგს, რაც საბოლოოდ ამ პრობლემის მოგვარებასთან მიგვიყვანს. თუ ეს ასე მოხდა და იმედი მაქვს, რომ ასე მოხდება, მე რა მოგვიწევს უკვე ზრუნვა იმაზე, რომ აღარავის მიმცეთ საშუალება, ეს იქნება მეოთხე თუ მეხუთე მხარე, რომ აგვირიოს ის, რის დალაგებასაც საკმაოდ ბევრი ათწლეული დასჭირდა.